ჩვენ ბატონ ნიკოლოზ ჯანჯალაშვილს მოვუსმენთ, ასევე ეგრეთ წოდებული ზილების რევოლუციის საქმეზე. ვთხოვთ, რომ შემობრძანდეს თუ შეიძლება. როგორც ბატონმა ბესიკმა აუხსნა საზოგადოებას, ვინ შეიძლება არ იცოდეს, ზილების რევოლუცია შეერქვა მაშინ ამ საქმეს, იმიტომ რომ დაკავებულ, დაპატიმრებულ პირებს აბრალებდნენ მხოლოდ იმისთვის, იმის გამო, რომ ისინი ოპოზიციურ საქმიანობას ეწეოდნენ, აბრალებდნენ, რომ ზილის მეშვეობით უნდა შემოეყვანათ 40-მდე რუსი სპეცრაზმელი და განეხორციელებინათ სახელმწიფო გადატრიალება. ბატონო ნიკოლოზ, მოგესალმებით, მადლობას მოგახსენებთ მობრძანებისთვის. ჩვენი კომისიის წინაშე განზრახ ცრუახსნა განმარტების მოცემა იწვევს სისხლის სამართლის პასუხისმგებლობას, ასევე უნდა გაგაფრთხილოთ, რომ კითხვებზე უარი ან და კითხვებისთვის თავის არიდებაც იგივე სამართლებრივ პასუხისმგებლობას ითვალისწინებს. ამის დასტურად, რომ გაფრთხილება გაკეთებულია, რომ თქვენ ეს მოისმინეთ, გთხოვთ ხელი მოაწეროთ იმ დოკუმენტს, რომელიც ამდიმნომ მოგაწოდათ. წინასწარ დიდ მადლობას მოგახსენებთ და გთხოვთ, რომ იმ სისხლის სამართლის საქმეზე, რომელიც საზოგადოებაში მაშინ და დღესაც ეგრეთ წოდებული ზილების რევოლუციის საქმით იყო ცნობილი, თქვენი კონკრეტული შემთხვევის შესახებ გვიამბოთ. აქ ეს ისეთი საქმეა, რომ არ გამოდის, რომ ერთმა ბრალდებულმა, შემდგომში მსჯავრდებულმა ისაუბროს ზოგადად საქმეზე და შემდეგ უკვე ჩვენ სხვა ბრალდებულებს და მსჯავრდებულად ქცეულ ბრალდებულებს მოგვიანებით კითხვები დავუსვათ პირდაპირ, იმიტომ რომ აღმოჩნდა, რომ უმრავლესობა მათგანი ერთმანეთსაც კი არ იცნობდა, ისე დააბრალეს, რომ იყვნენ ჯგუფი დანაშაულებრივი და შესაბამისად ყველას ისტორია არის ინდივიდუალური და ერთმანეთისგან განსხვავებული და ერთმანეთის შესახებ ვის რა უბედურება დაატყდა თავს, დღემდე ბოლომდე არ იციან. ამიტომაც თქვენი კონკრეტული ისტორიის შესახებ გთხოვთ, რომ 10 წუთის განმავლობაში გვიამბოთ თავისუფალი თხრობის რეჟიმში და შემდეგ დაგისვამთ თქვენი ნებართვით კითხვებს, თუ შეიძლება. ამისთვის უნდა ჩართოთ მიკროფონი, წითლად რომ აინთება, ნიშნავს, რომ ხმაც ისმის. გთხოვთ. მოგესალმებით, მე ვარ ნიკოლოზ ჯანჯალაშვილი. მე საერთოდ არანაირი შეხება არ მქონია არც პარტიასთან, არც პიროვნებასთან, საერთოდ ოქრუაშვილსაც არ ვიცნობდი, ერთი ვიცნობდი ტელევიზიიდან. უმრავლოდ ვიცნობდი მაგის მძღოლს, ეხლა გარდაცვლილია ის ბიჭი, ის გოჩა ჩიხლაძეს. მეგობრობდით რა და დამირეკა გოჩა ჩიხლაძემ, რომ ადრე ქონდა ჩემი ვალი ვასსხე და უნდა გადმოგცეო თანხაო. კი ბატონო, მეთქი, სატრიალებო, მეთქი, დიდუბის ტერიტორიაზე ვტრიალებ, მეთქი. აი ემა და ამ ადგილას ავარო. ნუ შევხვდი გოჩას, გადმომცა ეს თანხა და მეუნება, რომ დღესო მთელი დღეო მანქანები დამდევენო. ნუ დაგდევენ, თუ დაგდევენ, მე რაღაც მირეკავ, მეთქი, შეგაი ადამიანი ხო შეიძლება რომ ამარიდო მეც ესეთი რაღაცა თუ არის. ნუ დავამთავრეთ, შევხვდი, წამოვედი და რომ წამოვედი გზაში შევ. რამდენი იყო მაინც? ბატონო? ვალი რამდენი იყო? აო, ძალიან დიდი 200 ლარი. ხო და ესა. რო წამოვედი გზაში შევამჩნიე, რომ იქიდან გამოყოლილი მეც რამოდენიმე მანქანა გამომყვა. ნუ ეხლა გამომყვა მანქანა, არ მივაქციე ყურადღება, მეთქი შეიძლება დაინტერესდნენ ვინა ვარ რა ვარ და შემეშვნა. 29 ღამე ესა დღე რიცხვი იყო 2011 წლის, დეიდაშვილმა დამირეკა, რომ მანქანა მათხოვეო და გავატანე. დავაზუსტოთ, ივნისი. ივნისი, დიახ. 2011 წლის 29 ივნისი. მივეცი მანქანა, ღამე მომიყვანა ეს ჩემი მანქანა, ლიფტში ჩამიდო გასაღები და ავიღე. ავიღე და ნუ უკვე გადავდივარ იმ პროცესზე, რო იწყება ჩემი დაჭერა. ღამის 3 თუ 4:20 წუთია, კარებზე კაკუნია, ვიხედები ლაზოკში ეგრეთ წოდებული და ორი პატრულის თანამშრომელი და მე ვერ წარმოვიდგენდი ეხლა იქიდან გამოყოლი და თურმე მე ვიფიქრე რომ ჩემმა დეიდაშვილს მანქანა რო ვათხოვე რაღაცა ინციდენტი ხო არ მოუვიდა და ამ იმაზე ისა ვაღებ კარებს და შემოდი ეს პატრულის თანამშრომლები გვერდზე გაწიეს და შემოდის ერთი 50-60 სული მასკიანი თავის ძაღლებით. ვეხვეწები, რომ ბავშვებს ზინავთ, მეთქი, ორი არასრულწლოვანი, ერთი ბიჭი 7 წლის იყო და გოგო 3 წლის იყო. რომ ოთახებში არიან, ზინავთ, მეთქი, და არ შეხვიდეთ, მეთქი. ნუ ამას ეს რა თქმა უნდა არავინ არ გაითვალისწინა. შევიდნენ ბავშვები წამ და ორი მოხუცი იყო კიდე. აბა ჩემი და ბებია ჩემი. ნუ შემოიტანეს მარმარილოს მაგიდა მაქვს მეტრა ნახევარი და გადაშავებული იყო ეს ჩემი მაგიდა ამ იარა ავტომატით, კიდე მე მგონი მუხა, ისენი რა ქვია, ლიმონკები და ესეთი რაღაცეები და ბავში საწოლიდან ამოიღეს, გოგოს საწოლიდან ამოიღეს ავტომატი. ბოდიში, ერთი წუთით საქმიდან მაინც წავიკითხავ. ესე იგი, ინახავდა კალაშნიკოვის სისტემის იარაღს, ტანკსაწინააღმდეგო ყუმბარყურს, აი ეს დიდები რო არის, F1 ტიპის ხელყუმბარას და რაღაც ფაილებსა და საბრძოლო ვაზნებს. 20 საბრძოლო ვაზნა არის, სხვათა შორის ყველა 1-1000-მდე ადამიანი ამ კონკრეტულ საქმეში ყველგან არის ერთი და იგივე აღწერილობა. და ნუ ისა რა ქვია, ნუ კიდე მერე იქ მაგიდაზე ადგილი რო არ იყო, კამოჩი დადეს და ეს დაინახა ცხონებულმა პაპაჩემმა და ეგო რა არისო? პაპიო, გაჩერდიო თორეო, შენ შვილიშვილთან ერთად შენც წაგიყვანთო რა. ნუ კაი, ჩამთავრდა ეს ყველაფერი, ჩამიყვანეს დაბლა და მეზობელი ყვება უკვე ეს რო გამოვედი. ის იმდენი ხალხი იყო, რომ ჩვენო გვეგონაო კინოს იღებდნენო. წინა კორპუსში და უკანა კორპუსში სნაიპერებიც კი ეჯინათ. ნუ წამიყვანეს მოდულის შენობაში, ნუ აქან მეძებდნენ ჩემები და რო ვერ მიპოვეს სად ვიყავით და რაღაცა, დაჟე ჩემ მეუღლეს ვკითხარი, რომ მაგის ბიძამისისთვის დაერეკა, რომ ისა რა ქვია, მეთქი იქნება რამე მიშველო რა ხდება, ვაფშე იმაში არა ვარ, გაგებაში არა ვარ და მოდულში რომ მივიყვანე ბიძამისი ჩემ წინ გამოატარეს ეგრევე. ისეც დაჭერილი იყო. და დარჩათ ტყვიები და აბრუნდნენ უკან და ეს იყო გამომძიებელი გელაძე ალექსანდრე. დაჟე მე მგონი ეხლა გავიგეთ თავი ჩამოუხრჩია მაგას ცოდვება მიუწია ეტყობა. და ნუ მიმიყვანეს იქა, შემიყვანეს ოთახში, საიდან იცნობ ოქრუაშვილს, ვეუბნები არ ვიცნობ ადამიანს. როგორ არ იცნობო, მაგ უნდა დაკავშირებოდათო, უნდა მოეცა თქვენთვისო ეს ტყვიები, ისა ავტომატი და ეგეთი რაღაცეები და ან უნდა გადაგვეტრია, უნდა გვეყიდა ზილი და თუ გაზელი და უნდა მაგითი გადაგვეტრიალებინა სახელმწიფო. მეთქი არ ვიცნობ მეთქი და გვატყუებო. ვიცნობ მეთქი და საიდან იცნობო და ტელევიზიიდან მეთქი. აი მაგის თქმა იყო და ბოდიშით და სამ კვადრატიან იმაში რა ქვია ოთახში დამიწყეს რტყმა. მერე ხელები რო დაეღალათ, მოდი ეხლა წნევა გაუსინჯოთ. ნუ წნევის გასინჯვას ეძახდნენ დენის შეერთებას. ეს დენის შეერთება ისეთი დენი იყო, რომ წეგან გოჩამაც მოყვა, უკაცრავად ლერიმაც მოყვა, შეერთებული ქონდა იმაში, შტეპსელში და როგორც წნევის აპარატი ზუსტად ეგეთი იყო. იმ დონეზე მირტყავდა, რომ ეს აქ რომ მეკეთა, ეს ხელი თვითონ მირტყავდა. ამ ხელიდან გადავიდნენ მეორე ხელზე, მეორე ხელიდან გადავიდნენ ბოდიში და ფეხებზე და დილის 7 საათზე რომ მიმიყვანეს მოდულის შენობაში, სადღაც ღამის 12 პირველ საათზე ჩაგვიყვანეს ეგრეთ წოდებულ კაპეზეზე, რა დროებით იზოლატორში. მანამდე მიმდინარეობდა ელექტროშოკით წამა. ელექტროშოკის წამება და ცემა. პირადად კვარაცხელია მახსოვს ძალიან, ძალიან კარგად. სახელი ხომ არ გახსოვთ? ისა გივი, ან გივი თუ არა ვცდები გივი. გვარი ზუსტად გახსოვთ. გვარი ზუსტად მახსოვს. კვარაცხელია, აღნაგობა სურათი რომ ანახოთ. დაჟე მე რო გლდანში გადამიყვანეს, ბოლოს უკვე რა რო შეიცვალა მთავრობა და რომ მობზანდით თქვენ და უკვე რო ის დაიჭირეს და რო დაიჭირეს კორპუსის წინ გაატარეს. რო გაატარეს იქ ოფიცერს უთქვია, რომ რამე ის ხო არა გაქვო მიქარულიო რომ გიცნოს ვიღაცამო და არაო მეო მოსმენებში ვარო და ჩემი შეხება არ მქონდაო. შეხება არა კი, ერთ-ერთი ჯალათი იყო. ვიცანი. და ბოდიში და იმიდან, რა ქვია, კამერიდან დაუწყე შეურაცხყოფის მიყენება. ნუ მაგაზე მერე დავისაჯე, ოფიცრებმა დამსაჯეს, რომ ესეთი რაღაცა ჩავიდინე. უკვე ხელისუფლება რო შეიცვალა, თქვენ სანამ გამოხვიდოდით, ისევ გლდანში ხართ? დიახ, გლდანში ვიყავით, გამოვედით 13 იანვარს დიდი ამინისტიის პოლიტპატიმრის სტატუსით. კი ბატონო, მაგრამ ამ დროს კვარაცხელია დააკავეს ხელისუფლების ცვლილებისას და ისიც მოხვდა გლდანში. დიახ. და იქ იმ კორპუსს გულისხმობთ საზოგადოებისთვის, რომ განმარტოთ, რომ იმ კორპუსის წინ ჩაატარეს როგორც პატიმარი, სადაც თქვენ იხდიდით სასჯელს. დიახ, კამერის ჩემთან ერთად ვინც იჯდა, იმ ბიჭმა მითხრა, რომ რო შემოგხედეთო, თვალები ქონდაო გადაწითლებულიო რა. იმ დონეზე უკვე იმოქმედა, რომ დავინახე ესა და ნუ დავიწყე ზემოდან შეურაცხყოფის მიყენება. მოდულში რო იტყვიან, აი ეს დილის 7 საათიდან თუ 8 საათიდან მიყვანილი ღამის 12 საათამდე მაწამებდნენ, მერე ჩემი ძმის მეგობარმა მიცნო და რო იტყვიან მომიტაცა და იმან ჩამიყვანა დაბლა, რო კიდე აღარ ვეცემე. მეგობარი იქ მუშაობდა? იქ მუშაობდა და ნამდვილად არც სახელი მახსოვს, არც გვარი მახსოვს იმ პირობებს. მაგრამ გიცნოთ და გამოგარიდათ რაღაცნაირად. გამომარიდა, უკვე გამორიდება იყო, დიახ, იმიტომ რომ თვითონაც აღარ იყვნენ. ხან ერთ ოთახში გადამიყვანდნენ, ხან მეორე ოთახში გადამიყვანდნენ. წამება რაში მდგომარეობდა გარდა ელექტროშოკით წამებისა? ცემით. ცემა. ცემა. რითი ქცემა? იმის მერე ბოილითი, რა ქვია, ერთჯერადი პლასმასის წყლის ბოთლით. წყლის ბოთლებით. დაზიანება მაქვს, ხერხემალზე ორჯერა მაქვს ოპერაცია გაკეთებული, ღვიძლზე გამომყვა ციხიდან ბ-ჰეპატიტი. და მადლობა ეხლა ისევ და ისევ თქვენ ხელისუფლებას ამ ბ-ჰეპატიტის პროგრამა რო შემოვიდა და მაგაში ჩამსვეს. და მაგასთან ერთად ბ-ჰეპატიტი თუ ც-ჰეპატიტი? ბ-ჰეპატიტი. ბ. და მაგასთან ერთად ელენთა დამიზიანეს და ელენთა მაქვს ამოღებული მთლიანად. ცემით. ცემით. საგებია. ციხეში ბოდიშით, ციხეში ხელი არავის არ დაურტყია, რაც მართალი და ნუ იქ იყო მერე და ვიჯექი რო იტყვიან წელიწადი 6 თვე და 13 დღე. სრულიად უდანაშაულო ადამიანი. სრულიად უდანაშაულო, დაკარგეთ ჯანმრთელობა და ამდენი არავითარი შეხება არ ამქონდა. არც ნამდვილად მართლა ოქრუაშვილს ვიცნობდი ტელევიზიიდან. გასაგებია. ის თქვენი მეგობარი, ვინც ვალი დაგიბრუნათ და იქ რითი გარდაიცვალა? იმას დენმა დაარტყა ეხლა, მაგრამ მე მოდულში მაგის წამება მაჩვენეს, უფრო სწორად გაატარეს. არ ვიცი, ორ პიროვნებას ჰქონდა პადრუშკი გაყრილი და ისე მიათრევდნენ თუ ბეისბოლის ჯოღზე ჰქონდათ ბოდიში და როგორც ტრიაპკა გადაკიდული. დაჟე ისეც ათქვეს, რომ მოგვიკვდა. მაგრამ მადლობა ღმერთს გადარჩა და ნუ ეხლა ერთი წელიც არ არის გარდაიცვალა. რა ხნის მამაკაცი იყო? 40-42 წლამდე რა. შესაბამისად, ასაკიდან გამომდინარე არ გარდაიცვლებოდა ალბათ. მასაც დაუზიანდა ჯანმრთელობა ცემის შედეგად. კი, ის დაჟე ეს 6 ან 3 ან 6 თვე რეზბალნიცაზე ყავდათ, რომ იმ დონეზე ქონდა ჯანმრთელობა შელახული. გასაგებია. შემდეგ? შემდეგ უკვე მოვიდა თქვენი ხელისუფლება და 2013 წლის 13 იანვარს რო იტყვიან ერთიანი შეხების ამინისტიის საფუძველზე გამოვიდეთ. მოიპოვეთ თავისუფლება. როდესაც გამოხვედით საპატიმროდან, შემდეგ თუ ყოფილა რაიმე ტიპის ან ზეწოლები უკვე თავისუფლებაზე, ყოფილი ხელისუფლების წარმომადგენლებისგან, არავისგან. ადვოკატი თუ ყავდათ? კი, ყავდათ. ყავდათ. ვინ იყო თქვენი ადვოკატი? ცისმარი ონიანი. გასაგებია. შეკითხვები? ბატონო გურამ, გისმენთ, ბატონი სოზარის შემდეგ. ესე იგი მე რიტორიკული შეკითხვა მექნება, მაგრამ არ შემიძლია რომ არ კითხოთ და საზოგადოებისთვის განსაკუთრებით ეს და მათ შორის უცხოელებისთვის. თქვენ ალბათ გახსოვთ, რომ წინა საარჩევნოდ ეხლა 2024 წლის საპარლამენტო არჩევნების წინ ბევრმა ელჩმა და მათ შორის ევროკავშირის ელჩმა წამოიწყო წინასაარჩევნო კამპანია, ჩავიდა რეგიონებში და ხალხს მოუწოდებდა, რომ ევროპული პარტიებისთვის და პირველ რიგში ნაცმოძრაობისთვის დაეჭირათ მხარი. ეხლა გასაგებია, რომ ევროკავშირის ელჩი ჩვენ არ გამოგვეხმაურება სამწუხაროდ, მაგრამ ვიმეორებ, რიტორიკულია ეს კითხვა, მაგრამ თქვენც გეძლევათ საშუალება, რომ ეხლა დააფიქსიროთ ეს პოზიცია. აი თქვენ რაც მოყევით, თქვენს წინამორბედებმა რაც მოყვნენ. აი ამ თითქმის ორი თვის განმავლობაში აქ ადამიანები ბრძანდებოდნენ და საშინელებები რომ მოყვნენ. ეს ის ევროპული პარტიაა, რომლის რეჟიმის დროსაც ხალხს აწამებდნენ ციხეში, ზოგმა ელენთა დაკარგა, ზოგმა ფიზიკურად ვერ გაუძლო და ჭუაზე გადავიდა, ზოგი ცოცხალი ვერ გამოვიდა იქიდან და აბსოლუტურად უდანაშაულოები, მათ შორის ერთ-ერთი თქვენ ბრძანდებით აქ. თუ ამასაც ცირკს უწოდებენ ლელოს ლიდერების მსგავსად ელჩები, ესეც რიტორიკული კითხვაა. კიდევ ერთხელ ვიმეორებ და ხას უსვავ. ეს ის ევროპული პარტიაა, რომლის რეჟიმის დროსაც აი თქვენ და თქვენაირები სამწუხაროდ ასეულობით და შეიძლება ათასეულობით ადამიანი გახდა მსხვერპლი. ვინც ცოცხალი გადარჩა და ვინც არ გადარჩა, ესეც მოვისმინეთ ჩვენ და კიდე ბევრი არის ასეთი. ალბათ ამ კომისიაზე 5%-იც ვერ მოახერხებს, რომ გამოვიდეს და ისაუბროს. ეს არის ევროპული პარტია, ეს არის ევროპული ღირებულება, რომლისკენაც წინასაარჩევნოდ ევროკავშირის ელჩი და სხვა ელჩები მოუწოდებდნენ, რომ ხმა მიეცა ხალხს. რიტორიკული კითხვაა, მაგრამ მაინც უნდა დამესვა თქვენთვის ეს კითხვა. ეგენი არიან, რომელსაც აი მართლა ის რო იტყვიან, ვერ წარმომედგენია, რომ ევროკავშირი, რომელიც იბრძვის იმისთვის, რომ ხალხმა მშვიდობით იარსებოს, მშვიდობით იყოს, ესე თვითონ ერთი მხარე დაიჭიროს მარტო რა. ნამდვილად ვერ წარმოვიდგენ. მაგრამ ეგ არის. ბატონო სოზარ. დიდი მადლობა ბატონო ნიკოლოზ, რომ მოგზანდით. დავადასტურებ, რომ ჩვენ განსხვავებით წინ ასტუმრებისგან არ ვიცნობთ ერთმანეთს, არანაირი კავშირი ჩვენს პარტიასთან არ ქონია, ქართულ პარტიას გულისხმობ. ზოგადად მონაწილეობდა თუ არა ეს ადამიანი განსხვავებით წინ ასტუმრებისგან საპროტესტო აქციებში, ესეც არ ვიცი, მონაწილეობდით ისე საპროტესტო აქციებში თუ პოლიტიკისგან შორს იდექი? საერთოდ შორს ვიყავ. საერთოდ პოლიტიკასთან საერთოდ კავშირი არ აქვს კავშირზე, მაგრამ ზოგადად რა ბრალდებაც არსებობდა. ანუ სახელმწიფო გადატრიალების მცდელობა, ზილებით სპეცნაზის შემოყვანა და თითოეულის ოჯახში იარაღის მთელი არსენალი. ეს ისეთი ბრალდებაა, რომელზეც წინა ხელისუფლების პირობებში კი არა, ნებისმიერი ხელისუფლების პირობებში ძალიან დიდი ის იქნებოდა, ძალიან დიდი მსჯავრე იქნებოდა მრავალწლიანი. ჩვენ გვახსოვს კარგად შემთხვევა, მაგალითად ბათუმში იყო, როცა 18 წლის ბიჭს 18 წელი მიუსაჯეს, იმიტომ რომ 18-ის არ იყო ბოდიში, 17 წლის არასრულწლოვანს, 18-ის არა, მაპატი, 18 წლის ბიჭს 18 წელი მიუსაჯეს, იმიტომ რომ 6 ცალი საბურავი მოიპარა და 6 ცალს ერთად ვერ გამოიტანდაო და 3 ორ-ორს გამოიტანდაო და შეკრებითობით მიუსაჯეს 18 წელი. აი ესეთი ხელისუფლება იყო და ასეთი არსენალი თუ ქონდათ ოჯახებში, გეტყვით რა მიუსაჯეს. ლერი ბერიტაშვილი 5 წელი, რომელიც მერე შეუცვალეს, 6 თვით თავისუფლების აღკვეთა და დანარჩენი 4 წელი და 6 თვე პირობითი. ბესიკ ბერიტაშვილი იგივე და თქვენს მე მგონი 11 მქონდა თუ არა ვცდები. აი აქედანაც მკაფიოდ ჩანს, რომ ეს არის ჯანჯალაშვილი, გერ შეეცვალა 4 წელი და შეეცვალა 2 წელი თავისუფლების ვადა და დანარჩენი პირობითი. აი აქედანაც ჩანს, რომ შეთითხნილი საქმე იყო და სამართალთან გავლილი არ ქონდა ამათ სასამართლო პროცესს იმ წამებაზე, რომ არაფერი ვილაპარაკოთ, რაც მათ გაიარეს. დიდი მადლობა რომ ისე ერთსაც დავამატებ, წეღან ბატონმა ლერიმ რო თქვა, მართლა ეგრე იყო იმ თოფურიამ, კინო გადაიღო. მიგვიყვანდნენ, გამოგვიყვანდნენ. მიგვიყვანდნენ, თუ გვიჭერ დაგვიჭირე და თუ გვიშვებ გაგვიშვით რა. თოფურიზე მოყვეთ. აი ეს ეპიზოდი რომ მოყვეთ, ესე იგი რომ მიგიყვანეს სად კონკრეტულად მოდულის შენობასთან, უკანა მხრიდან დაგვხვდათ სოსო თოფურიძე. კი, ამაღლებულ იმაზე იდგა ზემოდან, ეს 15 თუ 16 კაცს გადმოგვიყვანდნენ მანქანიდან, აგვიყვანდნენ, არ ვარგა უკან გამოგვიყვანდნენ. გავდნენ ეგრეთ წოდებულ კარწინგას, პიარულად გასაგებია. კინოსად გავდნენ რა. ასე თამაშობდნენ ადამიანის ბედით. კი ბატონო. უბრალოდ მადლობა მართლა რომ. შეიცვალა ხელისუფლება, მოვიდა ისეთი ხელისუფლება, რომ ხალხზე ფიქრობს, ნამდვილად ხალხზე ფიქრობს. და რა, თუ ესე გააგრძელებთ, ანუ ეხლა რომ ვინმეს ვალი გამოართვათ, აღარ გეშინიათ. არანაირად. მადლობა. არანაირად და მადლობა ჩვენ პოლიციას კიდე ესე იმათ რომ გვერდზე დგანან ხალხის გვერდზე. ძალიან ბევრს უძლებს დღეს ჩვენი პოლიცია, ამის 1%-საც კი არა აიტანდნენ მაშინდელი პოლიტიკური ხელისუფლების წარმომადგენლები და აქცევდნენ პოლიციას საკუთარი პოლიტიკური მიზნების მისაღწევად იარაღად. მადლობა ბატონო ნიკოლოზ, ჯანმრთელობას, წარმატებებს გისურვებთ, მადლობა მობრძანებისთვის. გაიხარეთ, თქვენ მადლობა.